Partia თავისუფალმა საქართველომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას 75000 მხარდამჭერის ხელმოწერა წარუდგინა. Საარჩევნო კანონმდებლობის შესაბამისად საარჩევნო სუბიექტთა რეგისტრაციისთვის საჭიროა პარტიის მხარდამჭერთა 25000 ხელმოწერის შეგროვება. თავისუფალი საქართველოს წევრები მთელი საქართველოს მასშტაბით ერთი თვის მანძილზე აგროვებდნენ ხელმოწერებს. პარტიის წევრები ენდიაის უნდობლობას უცხადებენ და ამბობენ, რომ 75000 მხარდამჭერი საქართველოში აქტიური ამომრჩევლის 9.5%-ია, რაც მათ არჩევნების წინ ოპტიმიზმის საფუძველს აძლევს. კანონით გვევალებოდა 25000 ხელმოწერის შეტანა და ამის ნაცვლად ჩვენ შევიტანით 80000 ხელმოწერა, ანუ რამდენჯერმე მეტი საჭირო რაოდენობაზე. ეს ჩვენთვის არის უპირველესად უდიდესი მხარდაჭერა საზოგადოების, რაც რა თქმა უნდა უდიდეს პასუხისმგებლობას მატებს ჩვენ და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან ოპტიმიستური ფაქტი წინასაარჩევნოდ. NDI თავისუფალ საქართველოს ხელოვნურად უწევს მხოლოდ და მხოლოდ 1%. ჩვენ წინააღმდეგი ვართ ამერიკის შეერთებული შტატების ჩარევისა, მისი ინსტიტუტების ჩარევისა საქართველოს პოლიტიკურ პროცესში, ადამიანის ფსიქოლოგიურ ზეწოლაზე და ამიტომ მოუწოდებთ მოსახლეობას. აი შედეგი არის ის, რაც თქვენ მოაწერეთ და რაც ჩვენ შევიტანეთ აქ.